Ეს არის სოფო ბაზარაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა. აპლოდისმენტები. გამარჯობა. ბომბი ხო არ არის? აი აი აი. აბა მოგესალმებით. ძალიან კარგად გამოიყურებით, მინდა გითხრათ. აფერუმ რომ ვასო დღეს არძის ჟიურში. საყვარელი ცხოველი გიყავთ ძალიან საინტერესო. ხო, ესე რომ აქტალები დაჭღე. ლემური. Ау, მე ძალიან მიყვარს მაგარი ცხოველი. იცი რომელია? ლემური, როგორ არის? ესეთი რომ. ხო, და მაგრამ და რაღაცნაირად. მე არ გამკვირვებია ლემური, იმის შემდეგ რომ ობი გაქვს ძილი. ლემური ცოტა ისე ალბათ ასოცირდება. ანუ ძილში ხედავს. ცოტა ისეთი არსება. მე მინდა წარმატებები გისურვო. დიდი მადლობა. და რა, შეგვიძლია დავიწყოთ. სოფო, წესები ვიცით. ძალიან კარგი. 3 2 1 საურ დიდი სიყვარულით. მოგიტანე ბულკი. გადაცემის შემდეგ არავს ჯავოთ პურე. არა ბიჭი. მაგულაშებს მე არ ხედავ იცით. მარტო არ ხედავ. გულაშებს თუ მეღიმება, ესე იგი გამეღიმა. ანუ ეს თუ გაიწი, ესე გაგე. თუ გაიწელა. მაშინ 50 ლარი შენია, გიოცა, აპლოდისმენტები. თულია. არა ჩამოთ პურიო და არა ჩამოთ პურიო და ეგრევე 50 ლარი გავარდა. ამან ისიქნა რომ აჰა, ჩემ წილს დავდებო. ჩემი წილი ჩემო. ძალიან კარგი. მე უნდა კითხო, შენ გააგრძელებ თამაშს თუ არ გააგრძელებ და პასუხიც ვიცი, გააგრძელებ. რა თქმა უნდა. ვან გავარ მე. 3 2 1. ახალი წელი დგება. ივანიშვილი ხრება. ღარიბაშვილი ჯდება თო. თან წაიღო ფულები. გაგვიტეხა გულები ვირის ხორც გვაჭმევენ უგულავას დასდევენ თო ამის გაგებაზე გავრეკე ნახირი კი არა თო იმენა გავრეკე ნიკო შეხლერემ გიყურებ სულ არა ხერ სიმპო ლურჯი თვალი დიდი ღიპი დერსად წაიტიპო არა ბიძის ფიქრები, მუდამ წვეჩი ვიქნები. სერგიე თუ გაბანძდება ზვიგენიც კი ვიქნები. ერე გური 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 სიდე. გაიძიე ზეწოლას აქვს ადგილი როგორც ვატყობ. ჯეგეთი გიახლოვდება და თვალებში გიყურებთ. ჭამს თვალებს, კაცო ბავშვი, მოდი ჭამს თვალებს. რა თუ აწუხებს საზოგადოებას, ჩემი წონა მაინტერესებს რა. კარგი, 100 ლარი. ხო, 100 ლარი შენია. მომილოცავ, აპლოდისმენტები დავსახურებული 100 ლარია. ეხა დამჭირდება შენი დახმარება ოდნავ. შეგიძლია ცოტა აქეთ გამოიწია ჩემს. შენი ყავი ქალი გიორგი. კაი, მოიცე ერთ წუთი, მე ჩავრთავ ხო დროს, ანუ ვაგზელებ შენ. რა თქმა უნდა. მე მოდი სპლეშო გადმომიღო. 3 2 1 გემერჯებით სიყვილეს, ეთერში ყველაზე რეიტინგული გადაცემა, მე კიდე მისი წემყანი ქელებეტენი მთვერისე გახლევართ. ჩვენი პირველი სტუმარია ქელებეტენი მარეხითოდა. გამარჯობათ! როგორ ახართ? უკვე დიდი გოგო ვარ, გამეზარდა ტანი, უკვე დროამეც რომ ყავდეს ერთი კარგი ქმარი. შენ კაი ბიჭი ხარ, მაგრამ არ უნდა გაგეცინა კბილები, გაქვთ ხოხივით. შენ კაი ბიჭი ხარ, მაგრამ ისეთი წარმები გაგეგონება ნეხვიანი წკებლა გადაგარწესო. მოდი ფოლას გაუმხილოთ, ჩემი გზნობა მალული, დავქორწინეთ ისე როგორც გორამიდან ანული. აგნებას. არა, კარგი. ჩენი შემდეგი სტუმანია ბატონი ჟიმნი მებონია. მაგას არ მევიძულ ფასო ტელემაყურებლებო. ეხლა რა უნდა მოგიყვე? კეთრად ტელეფონი მე დამირეკი. აგიღიმა მაგარი ჟიმნი გამიდავი. არა, გაგეგი, ესეთი დატვირთული მე არ ყოფილა მე მირა ესეთი დატვირთული მე არ ყოფილა რაღაცა. კიდე გჭირდები, ხო, ცოტა დავიღალე ცოტა. ხო, ეს მჭირდება. აა, 200 ლარი შენია. ვაგზელებთ თამაშს. Ну, ვაგზელებთ ალბათ. რა თქმა უნდა. კარგი, 3. ნახდით ყავია ესე. 2. ტინო ტინესია, ჩემო კარგი. ხოდა რა უნდა მოგიყვე იმ დღეს მე და ზაბოლე ვიყავით ქალებში ზაბოლეს ისეთი ქალი შეხვდა ეს ორი ზომამ კერდი დაჭეკილი ქონდა ელოზავეთ მე კიდო ხელი რომ მოვკიდე ელარჯივით იყვარწებოდა კეცრეთ ეს მეგრული ქართველი ჯიშია თვარიოსა თუ გადაგარტყია მაგა მეგრული ჯიში
Naha, mire, rogori keklu tsuriya, tutu tsuriya jishiya. Çeni şemedegi stumari gexlevt kelebeteni juli gavashli. Vay be kalo. Dedi madloba esegi. Mavdi var pirdapir tsirkidan. Im sigirdze. Im sigirdze mama kats magamichera. Dedo imas ro gavqolodi vivle divanishulis pingvini vitmarab telegame. Telefonumu da mire kelketsire ve tertitsu titre. Srekhte beke. Diyek kemer cebet. Razı mı var şey yapmıştı? Çatı beçili başlıs telefonu ya. Mika beçili başlıs telefonu için. Ay raşiye sakme. Zalek argi ya. İçira, otkası var. Android izde çak beçili başlıs sertmazı gamet. Sertma harit zalek lamazı. Ama sobaşı, bolu tutuyak darçenili. De iğimet, tuan iğimet. Merşem izle arp gitxo, bak zelept bolu tutamaş, sata silariye çeyin. Magrab zalek artulu ya ama tiga gime bağımdırız. Xotan rağat su xasiyya totariyan. Reyte nigir. Rüküze mu içeyin? Arga da pikti, Andros sota ise ya xolmer, tulu ya. Aa, damça ori xumro. Dakça, ori xumro. Xo, prinsip şi giyirs. Giyirs anu, darfum ne buli xat. Kargi, samim, orim, evti. Çeni gedeceğim işimi de gizdim erge, xlevdi betoni sergiya. Dedi madalovan tuare sakal batona mozu evi istuiz. Magi didi bat evi ya çemiza. Ahlar aminda gitxrat. Razi vanişveli politikaşi mevida, sul magaz gaizahiz. Agi gavak ete, igi gavak ete. Mek ido magiz gak ete buli berasmeti vera peri devinaxe. Agi iko çemi komentare. Ahlas da tatsgina meçiulet. Çeni şem de gizdim erge, xlevdi betoni dönükote. Dedi madloba, kad batonom tvadisa adiqo saqido moqveva, mada madloba. Esegi da unda gitxat, im dges chuentas sopeshi iqo kadi chamosuli. Deda chudebi konda iseti mimikadav chemi koxta. Dodas dodenas chemi tsaplerebi chebi ataxiri bugas avit kho, me matis katebi itknaudnes uqeda mtedi game. Kemedi chemi shukhela geri, dedi vergitsinebet. Dedi vergitsinebet, nikeles kemedi ebe geri. Ratsudiya, ratsudi. Me vaptkhilebdi am adamians. Me akhalsvelodi utspelat vitqvi ragatsas. Albat shens Nikolos shens vo ragats akhalsvelodi. Udaud nicheri adamiano zandeba, mash albat ametakhvo qela. Chemi azrit ubralo chota dakhvetsa chirdeba am qelafers vitqodi. Da არ შემიძლია არ თქვა ისიც რომ იგივე სიტყვები რომელსაც ეს ჩვენი პერსონაჟები ამბობენ მიშასი ვახოსი ჩემი თუ არ აქვს მნიშვნელობა რაღაც ახალი რო ეთქვათ ამათ იქნებოდა ალბათ ძალიან კარგი ხო ანუ გასაგებია ის პერსონაჟის პაროდია მაგრამ იგივე ტექსტი შეიძლება არ გაგეცნოს რაც გაქვს უკვე ნატკომი გადაცემაში წარმატებებს გისურვებთ დიდი მადლობა რომ გიდემ გელოდები ალბათ